კონკია. იყო და არა იყო რა, იყო ერთი საწყალი ცოლქმარი. ერთი პატარა გოგონა ჰყავდათ. ცოლი ავად გახდა და მოკვდა. პატარა გოგონა უდედოდ დარჩა. გლეხი რომ ინდორში მიდიოდა სამუშაოდ, გოგონა მარტო რჩებოდა. მომლელი არავინ ჰყავდა და გლეხი სულ ამას წუხდა. ან ცეცხლში ჩამეწვება, ან წყალში ჩამივარდებაო. ათქვა და მეორე ცოლი მოიყვანა. სახს მიხედავს, მეც მომივლის და ჩემს ობოლ გოგონასაც უპატრონებსო. მეორე ცოლისაგან კაც გოგონა შეეძინა. სანამ ეს გოგონა წამოიზრდებოდა, დედინაცვალი ბავშვს ზურგზე ჰკიდებდა გერს. მოვლითაც სულ იმას ავლებინებდა. როცა წამოიზარდა, შვილს კაკა ბაბას არაკლებდა. გერს კი ცარიელ პურსაც ანატრულებდა. ჩამოხეულ ჩამოკონკილი დაჰყავდა და ამიტომ კონკია შეარქვეს. ერთი ძროხა ჰყავდათ. გამოუხევდა დედინაცვალი კონკიას ერთ კუტ პურს, გააყოლებდა ძროხას მინდორში და თან ასე დააბარებდა. ერთი კუტი ამლელსაც აჭამე, ჩამომლელსაც, შენს ჭამე და შინაც მოიტანე. გავიდოდა კონკია მინდორში, გაუშვებდა ძროხას საბალახოდ, თვითონ კი დაჯდებოდა და ცხარეც რემლით ტიროდა. ერთ დღეს ძროხამ ენა ამოითქვა და ჰკითხა. რატომ ტირი კონკია, რა გაგჭირვებია? შემშილით კუდები და დედინაცვლის შიშით ეს კუტი ვერ შემიჭამია, შეშჩივლა კონკია. ძროხამ უთხრა, მაგაზე რა გადარდებს? აი, ერთ რქაში ერბო მიდგას, მეორეში თაფლი, რომელიც გინდოდეს, ის მიირთვი. ათქა კონკია, მოაძრო რქები და მართლაც ერთში ერბო დახვდა, მეორეში თაფლი. ხან ერთს გიახლებოდათ, ხან მეორეს, დანაყრდებოდა და ისევ დახურავდა რქებს. ცოტა ხანში ისე გასუკდა, ისე დამშვენდა, უკეთეს ვერაფერს ნახავდა კაცის თვალი. დედინაცვალი შურისაგან გულზეს კდებოდა. ჯაფით უნდა მოუწყვიტო წელი და ნახოთ როგორი ლამაზიც იქნება, თქვა დედინაცვალმა და აუარებელი მატყლი გაატანა. ეს მატყლი დაართე, დაძახე და საღამომდე წინდებით დაქსოვე, თორემ შინ ფეხს არ შემოგადგმევინებ. რას იზოვდა საწყალი კონკია? გაიგდო ძროხა წინ და მიდის დახონებული. თან გზადაგზა არ თავს. უცებ ძროხამ გზიდან გადაუხვია და ვიღაცის სახლის ბანზე გადაირბინა. მიჰყვა კონკიაც, უნდოდა უკან გამოებრუნებინა, მაგრამ ბანზე რომ შედგა, გაუძრა კვირის თავი თითის ტარიდან. გაგორდა და ჩავარდა ბინის სანათურში. ჩაიხედა იმ სანათურიდან კონკიამ და დაინახა, რომ კერასთან ერთი დედა ბერიზის. დედი, დედაშვილობას, კვირის თავი ამომაწოდე, შეევედრა კონკია. შეუძლოდ ვარ შვილო, ჩამოდი და თვითონ აიღე, ამოსახა დედა ბერმა. ჩავიდა კონკია, აიღო კვირის თავი და ის იყო გამობრუნებას აპირებდა, რომ დედა ბერმა შესთხო. შვილო, შენს გახარებას, ბუდამზარდები, ერთი კიდობან სახადე და ნახე, პური ხომ არ დამიობდა. რად დაგზარდები? მიუგო კონკიამ და ახადა კიდობანს. უი, დედილო, პური მთლად დაგობებია. გამოცხობის თავი აღარ მაქვს, შვილო, ღვთის გულისათვის იქნება შენ გამომიცხო. შეეცოდა კონკიას დედაბერი, პურიც გამოუცხო, სახლიც დაულაგა, ჯამჭურჭელიც დაურეცხა. მერე წყალი გააცხელა და თავიც დააბანინა. თან სულეტირებოდა. შეამჩნია ეს დედაბერმა და ჰკითხა. რა გაწუხებ შვილო, რაზე გეტირება? კონკიამ ყველაფერი უამბო. საღამომდე ამდენი მატყლის დართვასა და წინდების დაქსოვას ვერ მოვასწრებ და დედინაცვალი შავ დღეს დამაყენებს. ნუ გეშინია, ანუ გეშა დედაბერმა. პური აჭამა, მატყლის დართვაშიც მიეხმარა და საღამომდე წინდებით დაუქსოვა. საღამოს დედინაცვალმა კონკიას ვერაფერი მოუმიზეზა და ცემას გადარჩა. კონკია დედაბერს მიეჩვია და ყოველდღე იმასთან დადიოდა. ძროხაც იქვე
შორი ახლოს ძოვდა. ერთხელ კონკია, რომ სახლის დაგვა დასუფთავებას მორჩა, დედაბერმა უთხრა: შვილო კონკია, როცა დროხას წყლის დასალევად ჩაიყვან, დინარეს დააკვირდი. თეთრმა წყალმა რომ ჩამოიაროს, არაფერი. ვარდისფერმა რომ ჩამოიაროს, ისევ არაფერი. ხოლო როცა ყვითელი წყალი ჩამოივლის, თმა იმაში დაისველე. წაიყვანა კონკიამ შუადღისა ძროხა მდინარეზე. ჩამოჯდა მდინარის პირას. ჩამოიარა თეთრმა წყალმა, ჩამოიარა ვარდისფერმა წყალმა, ჩამოიარა ყვითელმა და შეუშურა იმ ყვითელ წყალს თავი. ათქვა და რას ხედავს? ოქროს დალალები დაჰპენდია ბეჭებს. ახლა ჩემს დედინაცვალს ეს თმა შეშურდება, ატირდა კონკია და დედაბერთან დადარდიანებული წავიდა. დედაბერმა თმა დაუწნა, თავზე შემოახვია, ხილაბანდი წააკრა და ისე გაისტუმრა შინ. ღამით კონკია დედინაცვლის უქნარა შვილს ფეხებს ბანდა. როგორღაც ხილაბანდიდან თმის ერთი ბეწვი ჩამოვარდნოდა და ლამპის შუქზე ფრთხვიალი გაჰქონდა. შეტასამიწებელო, ეს რა გიბჭყვალებს მაგ ქეციან თავზე? მიწვდა დედინაცვალი კონკიას. გადააძრო ხილაბანდი და სახტად დარჩა. ვინ მოგცა გოგო ეს თმა, როგორი შოვე? კონკიამ ყველაფერი უამბა. არ დაგინახოს ჩემმა თვალებმა, რომ თმის ერთი ბეწვი მაინც გამოგიჩნდეს. სულ ეგრეთ თავწაკრულმა იარე, თორემ ან მე ვიქნები და ან შენ, დაიმუქრა დედინაცვალი. მისმა უქნარა გოგომ კი ტირილი მორთო. დედა, დედა, მეც მინდა ეგეთი თმა. ნუ ტირი გენაცვალოს დედა, ცრემლები მოსწმინდა დედამ თავის შვილს. ხვალ ძროხა შენ გააგდე საძოვარზე, ის დედაბერი ნახე და ხვალ ამ დროს შენც ეგეთი თმა გექნება. მეორე დღეს ჯერ კარგად არ იყო გათენებული, რომ დედინაცვალმა თავისი ქალი გააღვიძა. სუფთა ხელსახოჩში ქადანაზუქი გაუხვია, არ მოიშიო. მატყლი და თითის ტარიც გაატანა. ძროხას გააყოლა და ერთხელ კიდევ დაარიგა, როგორ უნდა მოქცეულიყო. უქნარა გოგომ ძროხა პირდაპირ დედაბრის ბინაზე მიაგდო და ვითომ ჩამივარდაო, კვირის ტავი ძალით ჩააგდო სანათურიდან. ჩაიხედა შიგ და დაინახა დედაბერი. ქოფაკო დედაბერო, ჩქარა ეგ კვირისტავი მომაწოდე. ჩამოდი და შენ თვითონ აიღე, უპასუხა დედაბერმა. ჩავიდა გოგო და კვირისტავი აიღო. შვილო, შეუძლოდავარ, პური აღარ მაქვს, იქნებ ცოტა გამომიცხო. პური შინაც არ გამომიცხია და შენ გამოგიცხობ? ჭურჭელი მაინც გამირეცხე. ამ აყრულებულ ჯამებს ხელს ვინ მოჰკიდებს? ერთი კოკა წყალი მაინც მომიტანე. შავი ქვა არ გინდა? აბა მას წადი შვილო, უთხრა დედაბერმა. აგერ იმ დინარის პირას დაჭექი. თეთრმა წყალმა რომ ჩამოიაროს, არაფერი. ყვითელმა რომ ჩამოიაროს, არაფერი. ხოლო როცა ვარდისფერმა ჩამოიაროს, თმა იმაში დაისველი. წავიდა უქნარა გოგო, დაჭდა მდინარის პირას და დაიწყო ლოდინი. ჩამოიარა თეთრმა წყალმა, ჩამოიარა ყვითელმა, ჩამოიარა ვარდისფერმა, ჩაყო თავი და ზედ სულ ვირის ჩოჩოტინები დაეკიდა. გაიქცა დედასთან, დედას გული გაუსკდა, აიღო მაკრატელი და ძირში მოსჭრა. მაგრამ რამდენსაც აჭრიდა, იმდენი მეტი და მეტი ესდებოდა. გამწარებული ახლა კონკიას ეცადა იმასაც ძირში გადაჰკრიჭა თმა. მაგრამ კონკიას კიდე უფრო უკეთესი დალალები გაეზარდა. რაღაც იზამდა. მიხვდა, რომ ყველაფერი ძროხის ბრალი იყო და მისი დაკვლა განიზრახა. იცოდა, ქმარი არ დათანხმდებოდა და თავი მოიავად ყოფა. ლავაშები დაახმო. ზედ ლოკინი გაიშალა და დაიწყო კრუსური. ყოველ გადაბრუნება გადმობრუნებაზე ლავაშებს ლაწაუძე გაჰქონდა. თვითონ კი კიოდა: ვაიმე გვერდები, ვაიმე გვერდები. მან მაკითხა: რა იყო ქალო, რა მოგივიდა, რა გტკივა? რაღარა მომივიდა, გვერდები მემტრევა, ვდები. რა მოგარჩენს? ასე მითხრეს, სანამ თქვენი ძროხის ნაღველს არ დალევ, არა გეშველება რაო. გლეხი დაღონდა. დედამ კონკიას ეს ერთი ძროხა დაუტოვა, როგორ უნდა დავკლავ? მაგრამ რა კიდე დინაცვალმა თავისი არ დაიშალა,
მეტი რა გზა ჰქონდა და დაკვლა გადაწყვიტა. ძროხა გულთმისანი იყო. მივიდა კონკიასთან და უთხრა: მე რო დამკლავენ, შენ ჩემს ხორცს პირი არ დააკარო. ძვლები მოაგროვე, ბოსელში ორ მოამოთხარე და შიგ ჩაყარე. როცა გაგიჭირდეს, მოდი და ასე ჩამომძახე. ამოდი, ჩემორაშო და სადედოფლო ტანსაცმელი ამომიტანეო. დაკლეს ძროხა. დალია დედინაცვალმა ნაღველი და წამოდგა. ვითომ ამან მომარჩინაო. მთელი ერთი კვირა სულ ძროხის ხორცს ჭამდნენ, მაგრამ კონკია ახლოს არ ეკარებოდა. მოკრება ძვლები. ბოსელში ორ მოამოთხარა და შიგ ჩაყარა. ერთ შვენიერ დღეს იმ ქვეყნის ხელმწიფემ ბრძანა: ამადა ამ დღეს ყველა ქალიშვილი ჩემ სასახლეში გამოცხადდეს. შვილისთვის საცოლე უნდა ამოვარჩიო. ამის გაგონებაზე დედინაცვალმა თავისი ჯოჯო გოგო რაც შეიძლება მორთო გაალამაზა. კონკიას კი ვარცლი დაუდგა. ერთი კოდი ფეტვი მოაბნია ეზოში და თხრა: სანამ ჩვენ ხელმწიფის სასახლიდან დაუბრუნდებით, ეს ვარცლი ცრემლით აავსე, ფეტვი კი აკრიფე, მარცვალიც არსად დაგჭეს. მერე დაჯექი კართან და დაგველოდე. არ დაგვაკაკუნებინო, თორემ ვაიშენი ბრალი. წავიდნენ ისინი ერთი სიცილ კისკისით. კონკია კი დაჯდა და ტირის. მეტი რა შეუძლია? ან იმ ფეტვს რა აკრიფს, ან ვარცლ ცრემლით რა ავსებს. შემოჯდა ერთი სკვინჩა ჩიტი ღობეზე და ეკითხება: კოხთა გოგო, რა გატირებს, რა გაგჭირვებია? კონკიამ უთხრა თავისი გასაჭირი. სკვინჩამ დაუძახა თავის მეგობარ ჩიტებს: სკვინჩი, სკვინჩო! მოფრინდა მთელი გუნდი და თვალის დახამხამებაში აუკრიფა ფეტვი. ეს კი გააკეთეს, მაგრამ ვარცლი როგორ უნდა გაევსო ცრემლით? დაჯდა კონკია და ისევ ატირდა ცხარე ცრემლით. თან ეძინება და დედინაცვლის შიშით ვერ იძინებს. შვილო კონკია, რატომ ტირი? მოესმა ამ დროს. აიხედა და ის კეთილი დედაბერი დაინახა. დედინაცვალმა მითხრა: ეს ვარცლი ცრემლით აავსეო. შესჩივლა კონკია: შესაწყალო, თავს რაზე იკლავ. ჩაასხა დედაბერმა ვარცში წყალი, ჩაყარა მარილი და უთხრა: ეგეთ შენი ცრემლი. ახლა ადექი, ხელპირი დაიბანე და ორმოს ის ჩაზახე, რაც ძროხამ დაგიბარა. კონკიას მაშინღა გაახსენდა ეს ამბავი. გაიქცა ბოსელში, მივიდა ორმოსთან და ჩაზძახა: ამოდი, ჩემო რაშო და სადედოფლო ტანსაცმელი ამომიტანე. ორმოდან მშვენივრად შეკაზმული რაში ამოვიდა. უნაგირზე ოქროს ტანსაცმელი ჰქონდა დაკრული. დედაბერმა უთხრა კონკიას: რაღას უყურებ, ჩაიცვი, ჩქარა და სახელმწიფო სასახლეში წადი. კონკიამ ჩაიცვა. დედაბერი მოეხმარა. შეჯდა რაშზე და ხელმწიფის სასახლისკენ გაფრინდა. დიდი მოგზარლებით და მოწიწებით შეხვდნენ კონკიას ჯარისკაცები. მთელი ზღვა ხალხი იმას შესცქერდა. ხელმწიფის ვაჟი ხომ ერთთავად თვალებში შესციცინებდა. კონკიას ეშინოდა. დედინაცვალმა არ მიცნოსო და საჩქაროდ გამობრუნდა. დაედევნენ კარისკაცები, მაგრამ აბა იმის რაშს რა ცხენი დაეწეოდა. დაეკარგა თვალსა და ხელს შუა. გზად დინარეში უნდა გასულიყო. ამ სიჩქარეში ცალი ოქროს ქოში ფეხიდან წასწურა და შიგ ჩაუვარდა. წყალი ღრმა იყო, ვერა მოიღებდა. მივიდა შინ, გაიხადა. ტანსაცმელი რას დააკრა, მიიყვანა ორმოსთან და უთხრა: რაშო, ჩაბრძანდი და სადედოფლო ტანსაცმელით ჩაიტანე. რაში ჩავიდა. კონკიამ ორმოს დააფარა. შებრუნდა შინ, ჩაიცვა ისევ თავისი კონკები, მიჯდა კარის უკან და დაუწყო ლოდინი დედინაცვალს. დედინაცვალი და იმისი ქალი გათენებისას დაბრუნდნენ. დედინაცვალმა თავში ჩაარტყა კონკიას: შენმა სიცოცხლე სწორედ შენ გავდა, სასახლეში რომ ზეთუნახა ვინახეთ. გოგონამაც სიცილი დააყარა. კონკიას კი გუნებაში ეცინებოდა. იმ დინარეზე, სადაც კონკიას ქოში ჩაუვარდა, ხელმწიფის მაჯინიბეები ცხენებს წყალს ასმევდნენ ხოლმე. მეორე დღეს ცხენები დაბრტყნენ, წყალი არ დალიეს. ხელმწიფეს ეს ამბავი მიუტანეს: დინარეში რაღაც ანათებს, ცხენები წყალს ვეღარ სვამენო. ხელმწიფემ ყვინთავები გააგზავნა. ამოიღეს ოქროს ქოში და მიართვეს ხელმწიფეს.
ხერცებენ ქოში შეათვალიერო და თქვა: ვისაც ეს ქოში მოერგება, ჩემი ბრძალი გახდება. დაიბარა ნაზირ ვეზირები და ბრძანა. რკინის ქალამდები ჩაიცვით, რკინის ჯოხები დაიჭერთ. წადით ცის ქვეშეთი დაიარეთ და ვისაც ფეხზე ეს ქოში მოერგოს, ის ქალი წამოიყვანეთ. სადაც ეგ რკინის ქალამდები გაგიწვდებათ და ეგ რკინის ჯოხები დაგიჭდებათ, ის ქალიც იქ იქნება. წავიდნენ ნაზირ ვეზირები, ქვეყანა მოიარეს, მაგრამ ქოში არავის მოერგო. ბოლოს მივიდნენ იმ საწყალი გლეხის კარზე. ქალამნებიც იქ დაუწვდათ და ჯოხებიც იქ დაემტვრათ. დედინაცვალს გაგებული ჰქონდა ოქროს ქოშის ამბავი და სულ იმათ მოსვლას ელოდებოდა. სასწრაფოდ მორთო თავისი გოგო და თოჯინასავით წამართვა ტახტს. კონკია კი თონეში ჩააგდო. თონეს ჭილოფი გადააფარა, ზედ სიმინდი დააყარა და კრუხ წიწილას დაუძახა. მერე გამოვიდა და ნაზირ ვეზირები შეიპატიჟა. მობრძანდით ბატონებო, მობრძანდით, ეგ ქოში სწორედ ჩემ ქალიშვილს მოერგება. ჩააცვეს ოქროს ქოში და არ მოერგო. პატარა მოუვიდა. დედაკაცმა უთხრა: თითი მოაჭერეთ და ჩაუვა, დედოფალი იქნება, ფეხით მაინც არ ივლის. ნაზირ ვეზირები ძალიან შეწუხებულები იყვნენ, რომ ხელმწიფის ბრძანებას ვერ ასრულებდნენ. მოსჭრეს იმ გოგოს თითი, ჩასწვეს ქოში და წაიყვანეს დიდი ამბით, მაგრამ გზაზე სკვინჩა შემოხვდათ და აუტყდა ნაზირ ვეზირებს. ეძახის წამდა უწუ: თქვენ რომ მოგყავთ, ეგ არ არის ოქროს ქოშის პატრონი, ის იქ დარჩა. მიბრუნდნენ უკან. კიდევ აყავთ ქალი? კითხე ზედაკაც. არა, მეტი არ მყავს. ოფრინდა სკვინჩა და იძახის: თონეში ზის კოხტა გოგო, თონეში ზის კოხტა გოგო. დედაკაცმა ქვაესროლა სკვინჩას, მაგრამ ის ისევ ამას გაიძახის. მივიდნენ ნაზირ ვეზირები, ახატეს თონეს და ამოიყვანეს კონკია. დედინაცვალი აიპრუტა: ჩემ ქალს არ მოერგო და მაგ გომბიოს ტოტებს რას მოერგება ეგ ფეხსაცმელი? ჩააცვეს კონკიას ოქროს ქოში და მოერგო. გახარებულმა ნაზირ ვეზირებმა იმ წამსვე დააპირეს წაყვანა, მაგრამ კონკია მოთხრა: ცოტა ხანს მაცადეთ, ახლავე გამოვა. შევიდა ბოსელში, ორმოსთან მივიდა და ჩასძახა: ჩემო რაშო, ამოდი და სადედოფლო ტანსაცმელიც ამოვიტანე. ამოვიდა რაში. კონკიამ კონკები გაიხადა, სადედოფლო ტანსაცმელი ჩაიცვა, ცალი ქოშიც გამოიტანა. ახლა ყველა მიხვდა, რომ სწორედ ეს იყო ის მზეთუნახავი მეფის სასახლეში, რომ ნახეს. ნაზირ ვეზირებმა კიდევ უფრო გაიხარეს. დედინაცვალსა და მის შვილს კი შურით გულები დაუსკდათ. გამოეწყო კონკია, შეჯდა რაშზე და გასწიეს სასახლისკენ. ხელმწიფე და ხელმწიფის შვილი სიხარულისგან ცას ეწევა. შვიდ დღესა და ღამეს გაგრძელდა ქორწილი. ხელმწიფემ ქვეყანა შვილს ჩააბარა, კონკია კი დედოფლად დასვეს. კონკიამ კეთილი დედაბერიც თავისთან მიიყვანა და ცხოვრობდნენ ბედნიერად. შურიან დედინაცვალს კი იმ დღის შემდეგ დიდხანს აღარ უცოცხლია. თქვენი ჭირი წაიღო. ჭირი იქა, ღინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.